Shido Pisa Metra Talat Armogans, I informatio Gamosh of a Kursor Studio, she saw Pokor Tavamo shops. After Saxo Shem Tova Mokta put Tanaho, Sopol Javadichi, Opelis Mankanism Tols, Kamich Magada, which are his Shem the Gatis Hesheja. Ato Saxo Shem Tova Mokta put Tanahos, Sopol Javadichi, Opelis Marcus Abdoman Kanesk, Zak Amich Magada, which are his Shem the Gats Massages, the Morchile Bavershetlo, Xisavalina Tiridan Gadavarta, the Hesheja. Abdoman Kanism Tols Pirola di Dahmarabad, Gulubrim Mosaklobam Gautia, the Shem the Gatis Zugdidi Savad Oposhikada Iwanes. Მიზეზი არის გადმოვიდა საქონელი ხამი. Და უმხედველობის გამო დაეტაკა შოფერი, ხო? მეორე და შოფერი გვიკვდებოდა აგერ, სათნახევარი გვეწვა. Და ფოთიდან არ გამოუშენ, მანქანა მევიდა ხობიდან ერთ სათნახევრის მერე. Როცა კაცი ხტებოდა აგერ. Ხალი წინ აგერ ვცხოვრობ ამჟამად. Კამეჩი გადმოხვდა, ვერ დაიცვა დისტანცია, დაარტყა კამეჩი, მის შემდეგ დაეტაკა ჭადარს. Biji gadmoi qale satnakhvari gvetsvina arts fotis arts hobis sastrapo chaladidi aris uquradghebobot upatron amjamat modi samartvelo da gvechkhubeba tken ra uflebit gadmoqavt ra uflebit kidev tkhe მოსახლეობის განცხადებით გზის მონაკვეთში ავტოსაგზაო შემთხვევები ხშირად ხდება ისინი განათებების დამონტაჟებას ითხოვენ Potel Patimris made a patch cordias deda mich names from Missy Shuli Ukanano Patimaria, the Miss Catavis of Lebas Moitos. Potel Patimris made up Chanturias deda mich names from Missy Shuli Ukanano Patimaria, the Miss Dau on the Blue Catavis of Lebasitos. What's that her method is made up Chanturia October, Shinaba di Subanshi, Kurdobis Bralda Bitakaus, Patimris dead is Ganmer Tabits Dana Shaulis, Orive Pact, Romish Chadenas at Michu Sedavabian, Squad Squad Gilas, Ertida Igive Drosa Chadenili, Missy Wetmit expertise am Dadgina, Romo Parun Liptebze, Missy Shulis Titis Anabech de Arpic Sirdeba. Erdroula desiko oradgilze momxtari danashauli erti nomer metsre binashi es aris baramidzis mankana meore nomer pirvel binashi es aris tristan nadaraias mankana da am dros orive ese gi rats chaadenilia danashauli amis dro fiksirdeba 06 saati da 59 tsuti orive danashaulis isnova kitkva rogor sheezlo erda igive pirovnebas rom orive adgilas erdroulat moextina danashauli ekspertizis daskna intsas gadagzamnili ikna zugdidis ekspertizaze საიდანაც მოვიდა პასუხი, რომ ამ პიროვნების ხელის კვალი არ გამოვლინდა. Საქარ ამ ბაკავოი როგორც ეწოდება ბაკავოის არქეები. ჯიბეში გააჩნდა თავისი ნივთები, ნუ კერძოდ მაჯის საათი და მობილური ტელეფონი. ჩხრეკის დროს წესი ასეთია, ყველაფერი უნდა ჩამოერთვას მოქალაქეს. Მაგრამ ეს ჩამოართვეს, მაგრამ ოქში ფიქსირებული არ არის. Ესე იგი აქედან ერთი დასკვნა გასაკეთებელი რომ რაიცოდა პოლიციის მშაკება რომ ესენი მოპარული არისო წინასწარ რატომ იცოდა რომ ესენი მოპარული ეს ნივთები მოპარული არისო როგორც არაოფიციალურად ჩამოართვეს ასევე არაოფიციალურად დაუბრუნეს მას ეს ნივთები პატიმრის დედაშვილის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვს წინააღმდეგ შემთხვევაში პროტესტის უკიდურესი ფორმებით იმუქრება Pushing Potisa, the hobbies metropolit, Mameope, Grigol, Matsminda, Nicolosis, Tazar, Shipara, Classica, the Hadam. Chegasan and Trompotis, Porti, Tazar, Mim, the Barri Territory, as Hamshan, and Bosam, Shawab, Sits, Reps, Ris, Gamut, Sassolero, Pire, Bishop, Benum, Tazram, the Missus Relix, the Chai Catabam. Mope Grigol, Maam, Temaze, Saubram. Portiki, Tazram, the Missus Relix, Shanablo Basabirips. Kushin Potisa, the hobbies eparchies metropolit Mameope Grigolma, eparchies Samudelo Bastanerted, now Sadguris Mim de Baradarsabuts, Mide Nicolosis, Tazashi Paraclesica de Hada. Sasolero Pire Bishopenum Portis Territory as a Saria Biltezio Samushaobis Gamut Azram de Missus Relixa, Shazatlo Chaiketos. Batigans had a bit, Opitolishatam Mobis documented, Charger of Bitarer Sebobs. Sinada de Romelitz, now Sadguris Hemswan Lubidan Samovida. The განხილული იქნა ნავსადგურის ხელმძღვანელობის, ქალაქის ხელმძღვანელობისა და ჩვენი წარმომადგენლობის ერთობლივ სხდომაზე. Პრინციპში მისაღებია, თუმცა სერიოზულ ეჭვებს ვადებს ის, რომ რატომღაც აი მათივე წინადადებებით შედგენილ შეთანხმებას რომ ხელი მოაწერონ. Ხელი მოაწერონ იმ დოკუმენტს, რომელიც სათანადო დონეზე დამოწმდება და შესაბამისად თუ არ განხორციელდა ის დანაპირები, პასუხისგებლობას დაეკისრება თვითონ მხარეს, ვინც არ უნდა იყოს ის, როგორც ვამბობ, თუ არ განხორციელდა. Ჩვენ, რა თქმა უნდა, ვენდობით სიტყვას, მაგრამ არც ისეთი უგუნურები ვართ, რომ გამოცდილება არ გავითვალისწინოთ. Რასაც
სურვილს გამოთქვამენ ტაძართან მიმართებაში, მრევლთან მიმართებაში, რა უშლის ხელს, რომ ამ დანაპირებს ხელი მოაწერონ. აი ეს არის მეტი არაფერი. ფოთის სპორტის პოზიცია კი უცვლელია. ისინი ამბობენ, რომ ტაძრამდე მისასვლელი გზა გაკეთდება და ნებისმიერ მოქალაქეს საშუალება ექნება ტაძარში უსაფრთხოდ და დაუბრკოლებლად შევიდეს. უკმე დღეს ფოთში საქართველოს კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი იმყოფებოდა. მან სპორტსმენებს სემინარები ჩაუტარა. შოტეკენ კარატედოში სემინარები გამართა. მას 60-მდე სპორტსმენი ესწრებოდა. ტრენინგს საქართველოს კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი კახა ბასილია უძღვებოდა. სემინარებს ეგვიპტისა და ისრაელის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მე ჩამოვიდი ჩემს მეგობრებთან ერთად, დღეს ჩვენთან უნდა იყოფება ისრაელის კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი, ეგვიპტის ფედერაციის კარატეს ფედერაციის წარმომადგენელი, რომელიც აკეთებს სპეციალურ ჟურნალს იმ წარმატებული სპორტსმენების შესახებ, რომელიც ამ რეგიონიდან არიან, კონკრეტულად ვეკუა ჰენრიზე, რომელიც დაიბეჭდება მსოფლიოს კარატეს ფედერაციაში და გაეცნობა 200 ქვეყნის წარმომადგენელი. ეს არის მართლაც პირველი შემთხვევა და მართლაც ღირსეული არის ეს რეგიონი, რომ გაშუქდეს მსოფლიოს არენაზე. და ეს, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ნაყოფიერი და დიდი მუშაობის შედეგი, რომელსაც წლების განმავლობაში ჩვენი მასწავლებელი, ჩვენი წარმომადგენელი ბაჩოკი ახორციელებს. სპორტსმენებისთვის მსგავსი სემინარები ისევ გამართება. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. სასჯელ აღსრულების მინისტრის მოადგილის პოსტზე სოფო ჯაფარიძეს ეკატერინე ქრისტესაშვილის შეცვლის. ამის შესახებ მედია საშუალებებს სოზარ სუბარმა განუცხადა. მინისტრმა აღნიშნა, რომ ქრისტესაშვილს ადამიანების უფლებების დაცვის სფეროში მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს. სუბარის თქმით, პრემიერ-მინისტრს ახალი მოადგილის კანდიდატურა უკვე წარუდგინა. წარედგინა მინისტრმა მის უწყებაში განხორციელებულ სხვა საკადრო ცვლილებებზეც ისაუბრა. მისი განცხადებით სამინისტროს ადმინისტრაციული დეპარტამენტის უფროსის თანამდებობას გიორგი კიკნაძე დაიკავებს, რომელიც მანამდე გენერალური ინსპექციის უფროსის მოადგილედ მუშაობდა. მას კი ზვიად ლათიბაშვილი შეცვლის. რამდენიმე დღის წინ ჩემი ერთ-ერთი მოადგილე სოფო ჯაფარიძე წავიდა თანამდებობიდან და პრემიერ-მინისტრს უკვე წარუდგინა მისი შემცვლელის კანდიდატურა. იმედი მაქვს, რომ მალე მოეწერება ხელი და დამტკიცდება. ეს არის ქალბატონი ეკა ქრისტესიაშვილი, ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება როგორც სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობის, საგარეო საქმეთა სამინისტროში, სახელმწიფო კანცელარიაში, ისე საერთაშორისო ორგანიზაციებში, იყო ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისის წარმომადგენელი საქართველოში, ოფისის თანამშრომელი, მუშაობდა ბოსნია-ჰერცეგოვინაში, უცხოს მისიაში. ძალიან ისეთი დიდი გამოცდილება აქვს, როგორც საერთაშორისო ურთიერთობებში, ისე ადამიანის უფლების დაცვის სფეროში და დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი მისი კანდიდატურა დამტკიცდება, ის ძალიან ღირსეულად გააგრძელებს იმ საქმეს, რომელსაც სოფო ჯაფარიძე ხელმძღვანელობდა. პარაფირება ხელმოწერას არნიშნავს და უკრაინის მაგალითი საქართველოსაც უნდა გაითვალისწინოს, განუცხადა მედია საშუალებებს სოსო ცისკარიშვილმა. პოლიტოლოგის თქმით, უკრაინის პრეზიდენტი ძირითადი მხარდამჭერების სიმპათიასაც კარგავს. შეინარჩუნებს, თუ არა, ვიქტორ იანუკოვიჩი თანამდებობას სოსო ცისკარიშვილის შეფასებით აღნიშნავს, უკრაინის საკანონმდებლო ორგანოში ძალთა გადანაწილება გადაწყვეტს. უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილებამ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების პროცესის მზადების შეჩერების შესახებ ქვეყანაში საპროტესტო ტალღები გამო. პირველ დეკემბერს კი უკრაინის სპეცრაზმა ბერკუტმა კიევის ცენტრში შეკრებილი მომიტინგეები დაშალა. უკრაინული მედია საშუალებების ინფორმაციით, დეკემბერს ქალაქ ლვოვში საყოველთაო გაფიცვა გამოცხადდა. პროცესის პარალელურად ლვოვში, კიევში საპროტესტო აქციაზე გამგზავრების მსურველთა სიები ზუსტდება. 3 დეკემბრიდან კომზე პოლიტიკოსი დაახლოებით მე-13 აღმოსავლეთ უკრაინის მოსახლეობისა უკვე ხალხს უჭერს დემონსტრანტებს და მზად არის ჩაერთოს საპროტესტო აქციებში. ეს გარკვეული ზურგში დარტყმა არის ბატონი იანუკოვიჩისთვის, მაგრამ ის, რაც მოხდა შაბათ ღამით კიევის მთავარ მოედანზე, მე ვიტყოდი, გარკვეული კატასტროფის მომასწავებელია იანუკოვიჩისთვის. ეხლა საძებარია გზები, რა გადაარჩენს მას. საგულელი ეს გახლავთ ისეთი გაკვეთილი, რომლის არ გათვალისწინება. ძალიან, ესე იგი, სავალალო შედეგით შეიძლება დამთავრდეს საქართველოსთვის. თუმცა ამავე დროს ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ გარკვეული ტრენინგი
უკვე ჩაგვიტარა რუსეთმა 2006 წლიდან. ეს იყო ჩემს ხალხთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალ უნდა გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.